ახალი დღე კი გრძელდება კიბერ რუბრიკით და დღესაც არანაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა გვაქვს. ინგა ქარჩავა ჩვენთან ერთად არის და მე როგორც ვიცი, ესე იგი კიბერ უსაფრთხოება ენერგოსფეროში, ეს არის ძირითადი თემა, უფრო ვრცლად რა თქმა უნდა თქვენგან გავიგებთ. დილამშვიდობის. ტრადიციულად საქართველოს საბანკო ასოციაცია მოგესალმება ჩვენს ამ უკვე ტრადიციულ რუბრიკაში ვსაუბრობდით ძირითადად კიბერსაფრთხოების პრევენციაზე, ჩვენი ინფორმირებული ქცევით და ასევე კარგი კიბერჰიგიენით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არამხოლოდ ერთეული ადამიანისთვის, არამედ ორგანიზაციებისთვის და ეს ჩვენ გამიხილეთ არაერთხელ. ეს არამხოლოდ ფინანსურ სექტორზე ვრცელდება, იმიტომ რომ განცალკავებულად არ შეიძლება ჩვენ ეს განვიხილოთ, იმიტომ რომ დაკავშირებულია და მათ შორის დამოკიდებულია სხვა სექტორებზე, როგორიც არის თქო ინფორმაციული ტექნოლოგიები, კომუნიკაციები და ასევე ენერგოსექტორი. დღეს ვისაუბრეთ კიბერსაფრთხეებზე და კიბერუსაფრთხოებაზე ქვეყნისთვის ამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სექტორში, როგორც არის ენერგოსექტორი და ამისთვის დღეს სტუმარი მოვიწვიეთ ანა ჯეჯელავა, USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამის კიბერუსაფრთხოების კომპონენტის ხელმძღვანელი არის. ძალიან სასიამოვნოა, დიდი მადლობა. სანამ ანა მოგვიყვება ამ პროგრამის შესახებ, ზოგადად თქვა, რატო არის დღეს ისეთი აქტუალური და რატო არის ენერგოსექტორი მოწყვლადი კიბერსაფრთხეების მიმართ. შეგვიძლია იუხეშად სამ მახასიათებლად დავყოთ ენერგოსექტორის მოწყვლადობა კიბერსაფრთხეების მიმართ. პირველი, რომ გლობალურად არის გაზრდილი საფრთხეები და უშუალოდ კიბერშეტევები ენერგოსექტორზე და ამ შემთხვევაში ჩვენ გვევლინება არაერთეული კიბერთაღლითები ან კიბერკრიმინალები, არამედ ქვეყნები, რომლებიც ახორციელებენ კიბერშეტევას ენერგოსექტორზე, სწორედ იმიტომ, რომ მისი მნიშვნელობა არის ძალიან კრიტიკული ბევრი ინსტიტუტის, ორგანიზაციის, სექტორების და მთლიანად ქვეყნის ფუნქციონირებისთვის, ეს მათ შორის ეროვნული საფრთხეების საკითხსაც ახება. ამიტომ ხშირად დღეს განსაკუთრებით ხედავთ იმას, რომ ქვეყნები ქირაობენ კიბერჯგუფებს, კიბერაქტიურ ჯგუფებს იმისთვის, რომ სხვა ქვეყანაზე, რომელიც არის ვთქვათ გარშემო ან სხვაგან, რომ მიიტანონ კიბერშეტევა, იმიტომ რომ ყველაზე ეფექტურია და არ არის დღეს ვთქვათ ფიზიკურად იერიშის მიტანა საჭირო და დღეს ჩვენ მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომში გვევლინება ეს, რომ საკმაოდ წარმატებით, ანუ ფიზიკურადაც ხდება იერიში კონკრეტულად ელექტროსადგურებზე და ასევე კიბერშეტევები, რომლებიც გვევლინება ვთქვათ ან ფიშინგის სახით, ან მავნე კოდის შეღწევით კომპანიაში და ამის პარალიზებით. მეორე მახასიათებელი არის ის, რომ ბევრი კვანძი არის ჩართული ამაში. თქვენ იცით, რომ პირველი რომ გენერაცია არის, მიწოდება, დისტრიბუცია და საბოლოო მიმღები. ამ კვანძში ნებისმიერ ადგილას კიბერშეტევამ შეიძლება მთლიანად ეს თქვათ ჯაჭვის პარალიზება გამოიწვიოს და ეს თქვათ თქვენ იცით, აბსოლუტურად ყველა სექტორს ეხება ეს. ანუ მთლიანად პროცესების პარალიზება შეიძლება, მოსახლეობაში პანიკა და ასე შემდეგ. და მესამე ის, რომ ენერგოსექტორში ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ფიზიკური სისტემები, ანუ ფიზიკური მოწყობილობების სისტემები და IT ინფრასტრუქტურა, ანუ ვირტუალური ინფრასტრუქტურა და მხოლოდ თქვათ ერთზე იერიშით მიტანით შესაძლებელია მოხდეს ამ სექტორის პარალიზება. ამას ძალიან კარგად იყენებენ დღეს კიბერთაღლითები და ევროპაშიც კი საკმაოდ მაღალ დონეზე არის განგაში და ზოგადად რისკის შეფასების შედეგად ყველაზე მაღალი დღეს მოწყვლადი არის ენერგოსექტორში, ეს თქვა კარგი მაგალითი არის დანია და ამიტომაც კიბერ ენერგოსექტორის საჭიროებს განსაკუთრებით დაცვას, მათ შორის კიბერმდგრადობის მიმართულებით. კანონის რეგულირების სფეროში დღეს უკვე ენერგოსექტორის გარკვეული კომპონენტები შეყვანილია და ასევე ამის კრიტიკულობასაც კი მოწმობს ის, რომ USAID-ის პროგრამები, რომელიც ტრადიციულად თქო ენერგოსექტორის განვითარებაზე იყო მიმართული 90-იანი წლებიდან მოყოლებული, დღეს უკვე ამ 5-წლიან პროგრამაში არის კიბერკომპონენტი შეყვანილი და ამაზე ანას თხოვრო მოგვიყვეს, რატო თქო ეს კომპონენტი ტრადიციულ ენერგოპროგრამაში და რას გულისხმობს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ, დილამშვიდობისა. ვეცდები მოკლედ მოგიყვეთ ჩვენი პროგრამის შესახებ. ნამდვილად შეთანხმები ინგას, კიბერუსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანი გახდა და იმის გათვალისწინებით, რომ ენერგოსექტორი ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ფუნქციონირებისთვის, ჩვენც ჩავთვალეთ, რომ მნიშვნელოვანი იყო დავეხმაროთ კერძო და საჯარო კომპანიებს, რომ გაიუმჯობესონ კიბერპრაქტიკები. ეს კიბერჰიგიენა არ არის მხოლოდ როგორც ინგა მახსენა, ეს უფრო სრულმასშტაბიანი
ჩართულო არის, რაც ითვალისწინებს სამი ასე თქვა საკვანძო მიმართულების ხარდაჭერას, ეს არის ადამიანები, პროცესები და ტექნოლოგიები. ჩვენი პროგრამა ტექნოლოგიებზე არ არის აქცენტირებული, თუმცა ვეხმარებით კომპანიებს, რომ დანერგონ კიბერუსაფრთხოების პოლიტიკები და ასევე დაატრენინგონ, გაუმჯობესონ ადამიანური კაპიტალის უნარები. Ana, scuita, ako sanam tkven dausodet, anu praktikulat rashi gamoihateba, in konkretulat rogor vekhmarebit, es rogor smevici aram kholot tkvat sajero, aramet kerzo kompaniebits ari, vints ari chartuli energosektoris mushaobashi. Diah, anu gvaqs ori mimartuleba. Erti aris ushualot individualuri dakhmareba kerzo da sajero kompaniebis energosektorshi, mat vekhmarebit egrot tsodebuli C2M tu ro gavmarto, es aris kiberusaptkhoebis shesazleblobebis simtsipis modeli. Nu este mitlian imit comaris, romelit se hmareba și apason, tavi anticiberunarebi, rogor comare obact, șem com anucamuavlin, ca un job este bisarealita, amis și să bamisa ce mușeau des gegma, romelit ați hmt cu nelepsi compania. Holomeori mi martule barațari, sa se kiberda energo mare gulire plepsu e hmarebit, sa ca un deblo, a se tocat bazis ca un job este bași, tamit comebis ca un job este bași. Tu ești un șepitor, ca mai ochi tău. Da, hobit ram, deni, compania, Richard Ulita, radroș, de bai, mistus, tot când și apasot, ședeghi, am componente, se interesează. Am geamat regulire bule, energocompanie, bisericii, cu solaris, trameti, rad cum am dat coala sferă, mare, bitese individual, da, hobit, alitaci, targetire bule, asta ca tu harde, era or compania, am de conda, cam de, sol geam și șeva paset, o coe, huti compania, energo companie, kerzoțita, sađaroțita, va pireptro, ceamși, sadhat, es, hardeceris parglepsi, hud companie, zdave, hmaro, trul copila, tam mit comis parglepsi. Am izrat rucir de pa, da, hud. Da, hud, biterțit lian ciclearis, es simți pis modeli rațvaxene, șepa se bidan, ca un job se bis modeli, ce am ocali pe bam de deșem, cum am cheg mișe srule, basat strom. Nu, jocuri, no, companie, se sebe fizicuri pirepsat și uțliet, hoi, mi-e, hoi, tu pat rom. Fizicuri pirepsat, tu stiri taci, ce anche berusap, tu ai Snobiere bistuis parglepsi, roat octombrie aris mogoatze opta, cu acusajaro poste, bi social media zea ingas rubrica zda, hlobi tehmiane, ba ce ansu harta ce razda, buhs nitra aris piradi higiena, imitoro adamianuri componente, kiberu saptoi bași, zalian didia, tam nici nu lovan ero, individul birogor spirat, schore bași, vița odat kiber higiena, sa se vero desat mușa opta organizația și, cioni el posta, sa tkuat social ruxele bi, ho zdațul iro, compania i ho zdațul sa volo jamši. Es universalura, Celdeba, poela, zeba, ixteba, este energo compania comerciului dat să se buleba tu, romelme, televizie, an radio, mauțabeli. Ana, ramden hans, ca grzeldeba, es programa, da, tu picrop troi, tu ad kiber componenti, șemtgom, huțelian programe, și anțua programe, și ca grzeldeba, da, ixteba, ca toalistin. Ai spus programe, tu saris mesa metale, e halvit, ca tu ce mesa metale, sa se tocat actiorobis, la ce e heba, kiberul sa ptroiba, zalien. Ძალიან ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გახდა და უკვე ვხედავთ, რომ USAID უფრო ხშირად ნერგავს კიბერუსაფრთხოების პროგრამებს რეგიონალურადაც და უშუალოდ საქართველოში და ჩვენ ვიყავით პირველი ენერგოსექტორში და შესაბამისად სხვა კიბერუსაფრთხოების მიმართულებები სხვადასხვა დარგში უკვე წამოიწყო და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ენერგოსექტორის განუყრელი ნაწილი იქნება კიბერუსაფრთხოება მომავალ USAID-ის პროგრამებში. ეს მარტო თბილისში არის ძირითადად კონცენტრირებული თუ რეგიონებში? Ჩვენი პროგრამა არის მთლიანი საქართველოს მასშტაბით, სხვათაშორის გვაქვს საპილოტო პროგრამები, სადაც ვეხმარებით განახლებადი ენერგიების ათვისებაში და ეს მთელი საქართველოს მასშტაბით ხდება. კიბერუსაფრთხოებაც ჩვენი მოგეხსენებათ, ენერგოკომპანიები არ არის ლოკალიზებული მხოლოდ თბილისში, შესაბამისად, როდესაც ვეხმარებით სათაო ოფისს აქ თბილისში, ეს მხარდაჭერა ვრცელდება მთელი რეგიონის მასშტაბით, იმიტომ რომ სადისტრიბუციო კომპანიების სათაო ოფისების გარდა რეგიონალური წარმომადგენლობებია, სადაც ბევრი კრიტიკული და სენსიტიური ინფორმაცია იყრის თავს. მომართვიანობაც არის შესაფერისი რეგიონებიდან. კი, დიდი კომპანიები, რა თქმა უნდა, დაინტერესებულები არიან, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით, მათ შორის ეს იქნება კრიტიკული ზონები არის ენერგოსექტორისთვის, სადაც კვანძებია, სადაც თავს იყრის ეს სენსიტიური ინფორმაცია და მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს როგორც ფიზიკურად, ასევე ინფორმაციულად ეს აქტივები. ინგა, შეგვიძლია გადავიდეთ შეჯამებაზე, ერთგვარად საკითხის და ამით ნელ-ნელა უკვე უნდა დავასრულოთ დღევანდელი რუბრიკა. როგორც მე აღნიშნე,
tradițiul de USAID Girho humanitarul program abitavit cu energetic componente modulate în smogle perioade rațpe mușavia, arazdros S kiber componente arigo, magram, idevert halt schat obs randenat nișnalovania de criticulia, kiber saptreptan ganglaveta, gansa cu trebit criticul infrastructuristus, este timp schuili criticul infrastructuristus, kvernistus criticul infrastructuristus, rogorțari energosectorii, da, acas rogorțana magnișna, ყველაზე მნიშვნელოვანი და საბაზისო არის კიბერჰიგიენა, ვთქვათ, ის ძირითადი დოკუმენტების და პოლიტიკების არსებობა და შემდეგ უკვე კომპანიის თანამშრომლების სწორედ ამ პოლიტიკების და ძირითადი კარგი კიბერპრაქტიკის მიღოლა. Და ზოგჯერ გონია, რომ ძალიან რთულია და ვთქვათ, ამისთვის განსაკუთრებული ტექნიკური ცოდნა არის საჭირო, მაგრამ ძალიან როგორც ანამ აღნიშნა, ადამიანური ფაქტორი არის გადამწყვეტი. Შეიძლება კარგი ტექნოლოგია გქონდეს, ვთქვათ, კარგი პოლიტიკა, მაგრამ ადამიანის მიზან მიმართული ქცევა, ან თქვა გაუთვიცნობიერებული და არაფრთხილი, არა თქვა კარგი ჰიგიენის მქონე ცოდნა შეიძლება წლები ესე თქვა წყალში ჩაგვიყაროს და სავალალო შედეგამდე მიგვიყვანოს, როგორც ის არის თქვა ფიშინგი, თუ ფრთხილად არ ვიქნებით იმ ლინკებთან ან გამომგზავთან მიმართებაში და გავხსენით ფაილი, რომელმაც ფაილები დაგვიშიფრა, ხო, ყველა ეს მცდელობა სამწუხაროდ იქნება ამაო. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის, თქვენი რჩევებისთვის, ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, ხო, ინგა დარწმუნებული ვარ, კლავაც ძალიან საინტერესო თემითა და რჩევებით შემოგვიერთდები. Შემდეგ ორშაბათამდე გემშვიდობებით. Მადლობა. Მადლობა კიბერ რუბრიკას, დიახ, როგორც ახსენე ორშაბათს შევხვდებით ინგას ისევ და ისევ საინტერესო და აქტუალური თემებით.